გამარჯობათ. წინა ლექციაზე ჩვენ ვისაუბრეთ თავის ტვინის ნახევარსფეროების მედიალურ ზედაპირზე. ჩვენ აღვნიშნეთ, რომ პარასაგიტალურ ჭრილზე მოჩანა ღრმა სტრუქტურები ჩენჩო, მკრთალი სფერო და კუდიანი ბირთვი, რომლებიც ერთობლიობაში ქმნიან ეგრეთ წოდებულ სტრიატულ ზოლიან სხეულს და რომლებიც უმნიშვნელოვანესი სტრუქტურები არიან მოტორული აქტივობის განხორციელებაში. დღეს ჩვენ ას გავაგრძელებთ ამ სტრუქტურების განხილვას. ჩენჩო, რომლის ლათინური სახელწოდება არის პუტამენი და მკრთალი სფერო, ლათინური სახელწოდებით პალიდარული სფერო, პალიდარული ბირთვი, გლობუს პალიდუმ, ნუკლეუს პალიდუმ, ერთობლიობაში ქმნიან ლენტიკულურ ბირთვს, ნუკლეუს ლენტიკულარის. ლენტიკულური ბირთვი თალამუსიდან გამოყოფილია შიდა კაფსულას უკანა ლიმბით. შიდა კაფსულა, კაფსულა ინტერნა, შიდა კაფსულაში, კაფსულა ინტერნაში გადიან მრავალრიცხოვანი მოტორული და სენსორული ბოჭკოები, რომლებიც თავის ტვინის ქერქი და ნერვული სისტემის ქვედა დანაყოფებში მიემართებიან. ასევე პირიქით აღმავალი ბოჭკოები, რომლებიც ქვედა ცენტრებიდან მიდიან თავის ტვინის ქერქში. შიდა კაფსულას დაზიანების შემთხვევაში ვითარდება კონტრალატერალური მოტორული დეფიციტი, პარალიზი და სენსორული დეფიციტი. აი ამ სლაიდზე ჩვენ ხედავთ შიდა კაფსულას, ეს არის კაფსულა ინტერნა, ბოჭკოების კონა. მის როსტრალურად განლაგებული არის კუდიანი ბირთვი, ნუკლეუს გაუდატუს, კერძოდ კუდიანი ბირთვის ერთ-ერთი ნაწილი თავი. შემდგომში, როდესაც პირამიდა მოტორული სისტემის ნაწილებს შევისწავლით, ჩვენ ვნახავთ, რომ კუდიანი ბირთვი შედგება სამი დანახობისგან, თავის, სხეულისგან და კუდისგან. აი ამ შემთხვევაში კაფსულა ინტერნას უშუალოდ კაუდალური ბირთვის თავი ესაზღვრება. კაფსულა ინტერნას კაუდალურად განლაგებული არის ლენტიკულური ბირთვი, რომელიც როგორც გითხარით, შედგება ორი სტრუქტურისგან, პუტამენისგან და პალიდუმისგან. პუტამენი უფრო მოზრდილი სტრუქტურა, თითქოს მართლა ქმნის ჩენჩოს პალიდუმის კეთის მკრთალი ბირთვისთვის, რომელიც პუტამენტა შედარებით გაცილებით მკრთალი შეფერილობით ხასიათდება. ხოლო ვენტრალურ ზედაპირზე მოჩანა ფრონტალური და ტემპორალური წილები, ნათხემის და ტვინის ღეროს ნაწილი. ძალიან მცირე რაოდენობით აქ არის წარმოდგენილი ასევე ოქსიპიტალური წილის ნაწილი. ეხლა ჩვენ დავიწყოთ ფრონტალური წილის განხილვიდან. ფრონტალური წილის ცენტრში განლაგებული არის სიგძივი ღარი, რომელსაც ყნოსვის ღარი ეწოდება. ყნოსვის ღარში განლაგებული არის ყნოსვის ტრაქტი და ყნოსვის მოლქვები. აი ამ სურათზე ძალიან კარგად ჩანს ნახევარსფეროების ვენტრალური ზედაპირი, ეს ორი სურათი, სადაც ჩვენ ვხედავთ ფრონტალურ წილს, არის ტემპორალური წილი, არის ძალიან მცირე ნაწილი ოქსიპიტალური წილისა, არის ნათხემის ჰემისფეროების ვენტრალური ნაწილი, არის სხილის ვენტრალური ნაწილი და ის გადადის მედულა ობლონგატეში, ანუ მოგრძო ტვინში. ახლა განვიხილოთ ჯერ ფრონტალური წილი. ფრონტალურ წილში, როგორც აღნიშნეთ, არის ყნოსვის ხარი, რომელშიც მოთავსებული არის ყნოსვის სისტემის უმნიშვნელოვანესი სტრუქტურები, კომპონენტები. ეს არის ოლფაქტორული, ანუ ყნოსვის თათაქტი, რომლების დაბოლოებით სპეციფიური გაფართოებებით ყნოსვის ბოლქვებით თავდება. იგივე ჩვენ ვხედავთ აქ, ეს არის ყნოსვის ტრაქტი თავისი ბულბუსებით. ყნოსვის ღარის მედიალურად განლაგებული არის რექტალური ღარი, ხოლო მის ლატერალურად განლაგებული არის ორბიტალური ღარი. აი ეს კარგად მოჩანს ამ სლაიდზე, ეს არის სქემატური გამოსახულება. მედიალურად ხედავთ, რომ არის განლაგებული რექტალური ღარი, ხოლო ლატერალურად არის განლაგებული მედიალური ორბიტოფრონტალური ღარი. ორბიტალური ხვეული ასევე მოჩანს ამ სურათზე, ეს არის ადამიანის თავის ტვინის ვენტრალური ზედაპირი, აი ეს არის ფრონტალური წილი, ორბიტალური ხვეული, რომელიც განლაგებული არის ძალიან ახლოს ოლფაქტორულ ტრაქტთან, რომელიც, როგორც ვიცით, ოლფაქტორულ ღარში არის განლაგებული. ყნოსვის ტრაქტის კაუდალურად, მის კაუდალურ დაბოლოებაში აღინიშნება ეგრეთ წოდებული წინა ფერმოგირებული, ანუ გახვრეტილი ნივთიერება. თავისი სახელწოდება მან მიიღო იმიტომ, რომ იქნება შთაბეჭდილება, თითქოს მას ხვრეტენ სიცხარღვები, რომლებიც მიემართებით თავის ტვინის ქვედა დანაყოფებში. ამ სტრუქტურას ასევე ეწოდება უსახელო ნივთიერება, ანუ სუბსტანცია ინომინატა. აი აქ ჩვენ ვხედავთ სქემატურ გამოსახულებას,
გამოსახულება, ან სუბსტანციი ნომინანტესი, ეს არის მინსი წინა ნაწილი, რომელიც, როგორც აღნიშნეთ, ოლფაქტორული ტრაქტის უშუალოდ კაუდალურად არის განლაგებული. ეხლა ჩვენ დავამთავრეთ ფრონტალური წილის განხილვა და გადავიდეთ ეგრეთ წოდებული საფეთქლის წილის ვენტრალური ზედაპირის განხილვაზე. ვენტრალურ ზედაპირზე პირველ რიგში აღინიშნება ქვედა ტემპორალური ღარის გაგრძელება. ეს არის იმ ღარის გაგრძელება, რომელიც ლატერალურ ზედაპირს ზედაპირზე ვნახეთ. მის მედიალურად განლაგებული არის ოქსიპიტო ტემპორალური ხმეული, რომელსაც ასევე ფუზი ფორმულ ხმეულს უწოდებენ. კოლატერალური ღარი აქ ასევე აღინიშნება, საკმაოდ გრძელი კოლატერალური ღარი, რომლის საშუალებითაც ოქსიპიტო ტემპორალური ხმეული დაყოფილია, ანუ მოშორებულია მედიალურ პარაჰიპოკამპალურ ხმეულს და უნკუს. როგორც ვიცით, როგორც ადრე საუწინა ლექციაზე ქონდა საუბარი, მედიალური პარაჰიპოკამპალური ხმეული უშუალოდ გადადის უნკუსში და ისინი ორივე ლიმბური სისტემის კომპონენტებს წარმოადგენენ. აქვე შეგახსენებთ, რომ ლიმბური სისტემის ყველა კომპონენტები მონაწილეობას იღებენ ემოციების ფორმირებას, ფორმირებაში და მათ გამოვლენაში და სხვადასხვა ვისცერალურ ფუნქციებში, ნუ ასევე მეხსიერებისა და დასაღის პროცესებში. აი აქ ჩვენ ვხედავთ, ეს არის ზუსტად ვენტრალური ზედაპირი, ჩვენ ვენტრალურ ზედაპირზე ვხედავთ ვენტრალურ ზედაპირზე ჩვენ ვხედავთ, ეს არის მისი საფეთქლის წილი, ფუზი ფორმა, რომელსაც როგორც გითხარი, სხვანაირად ეწოდება ოქსიპიტო ტემპორალური ღარი. Ну, განსაკუთრებით კარგად ამ სლაიდზე მოჩანს ეს საფეთქლის წილი, ვენტრალური ზედაპირის ნაწილი საფეთქლის წილი და ჩვენ ყველაზე ქვედა ნაწილში ვხედავთ ამ ქვედა ტემპორალურ ხმეულს, რომელსაც ქმნის ქვედა ტემპორალური ღარი და ის წარმოადგენს ანალოგიური ღარის გაგრძელებას, რომელიც ლატერალურ ზედაპირს შექმნა. მის ზევით არის განლაგებული ეგრეთ წოდებული ფუზი ფორმული ხმეული, ანუ ოქსიპიტო ტემპორალური ხმეული და ოქსიპიტო ტემპორალურ და ჰიპოკამპალურ კამპალურ ხმეულს შორის არის კოლატერალური ღარი, გრძელი კოლატერალური ღარი, როგორც გითხარით, ჰიპოკამპალური ხმეული უნკუსში გადადის. ვენტრალურ ზედაპირზე ამგვარად ჩვენ ვხედავთ ნათხემ თხილს, მედულას, ანუ მოგდე ტვინს, შუამდებარე ტვინის ნაწილს, კრანიალურ ნერვებს და ტვინის სისტემას. ნათხემის ვენტრალური ზედაპირი ამ შემთხვევაში წარმოდგენილი არის ემისფეროებით და ტონზილათი და ფლოკულუსით. აი ეს არის სქემატული გამოსახულება ნათხემის ჰემისფეროების და სკვერდი ჩვენ ვხედავთ ეგრეთ წოდებულ ფლოკულუსს, რომელიც ასევე მოჩანს აი ვენტრალურ ზედაპირზე. ეს არის ტონზილა, რომელიც კარგად ვლინდება ნახევარსფეროების ვენტრალურ ზედაპირზე. ესეც არის ტონზილას ნაწილი, ტონზილა. ეს არის ნათხემის საგიტალური ჭრილი, რომელიც არის იმ ადგილას, სადაც ჭია და ჰემისფერო თითქმის უკავშირდებიან ერთმანეთზე მათი დაკავშირების ადგილას. ტონზილას ჩაჭდება ფორამენ მაგნუმში, რაც შეიძლება იყოს მაღალი ინტრაკრანიალური წნევის შედეგი სითოთისათვის საშიში მდგომარეობა. ნუ რას განაპირობებს ესეთი, რა რითია გამოწვეული ასეთი მდგომარეობა? თავის ტვინის სიმსივნით ან ინტრაკრანიალური ხემორაგით. ჭია, რომელიც წარმოადგენს ნათხემის შუა ნაწილს, არ მოჩანს ვენტრალურ ზედაპირზე, მხოლოდ იმ შემთხვევაში ვლინდება, თუ მედულა, ანუ მოგრძო ტვინი მოშორდება. აი ეს არის ფორამენ მაგნუმ დიდი ფოსო, რომელსაც ჩვენ ვთქვით, რაღაც პათოლოგიური მდგომარეობების დროს შეიძლება მოხდეს ტონზილა ჩაჭდება და რომელიც სითოცისათვის საშიში მდგომარეობა. ეს წარმოადგენს ოქსიპიტალურ ძვალს, კერძოდ ოქსიპიტალური ძვალის ქვედა ზედაპირს. კრანიალური ნერვები და მათთან დაკავშირებული სტრუქტურები, ნუ ჩვენ ვთქვით, რომ აი ამ წარმონაქმნ წილების გარდა ამ ვენტრალურ ზედაპირზე ასევე მოჩანა კრანიალური ნერვები. მათთან დაკავშირებული რიგი სტრუქტურები, რომლებიც ჩვენ უკვე, მათ განეკუთვნება ყნოსვის ტრაქტი, ყნოსვის ბოქვები, რომლებზეც უკვე ვისაუბრეთ, შემდეგ მოდის ოპტიკური ქიაზმა, ოკულომოტორული ნერვი, ტრიგემინალური, აბდუსენტური, ფასიალური და ვესტიბულოკოხლეარული ნერვები. ახლა გავიხილოთ თითოეული მათგანი ცალ-ცალკე. Ну, პირველ რიგში ყნოსვის ტრაქტზე ჩვენ უკვე
ვისაუბრეთ. ეს არის ყნოსვის ღარში განლაგებული, ტრაქტი თავისი ბოქვებით და ის განეკუთვნება ფრონტალური, განლაგებული არის ფრონტალური წინის ფრონტალურ ზედაპირზე. ამ უბნის სიმსივნე იწევს ყნოსვაში დარღვევებს, კერძოდ სუნის შერწყმების დაკარგვას. დაკარგვა შეიძლება იყოს სრული ან არასრული და ეს დამოკიდებული არის დაზიანების დონეზე, რა თქმა უნდა. აი, ეს არის მეტრალური ზედაპირი ნახევარსფეროების, და ნუ მას ასევე თავისთვის ფუძეს უწოდებენ და მართალია ქალი სიცხლის მომარაგება ძირითადად ნაჩვენები, მაგრამ მაინც კარგად ვლინდება ყნოსვის ტრაქტი თავისი ყნოსვის ბოლქვებით და ამიტომ მე არ შევრჩები აი სურათი მინდოდა თქვენს მეჩვენები და კიდეც იმიტომ, რომ აქ კარგად ვლინდებით, როგორ ხდება მისი სიცხლით მომარაგება. ეს არის ნათხემის უბანი, ეს არის მოგძოტვინის უბანი, რომელიც ზურგის ტვინში გადადის, რომელზეც ჩვენ მომავალ ლექციაზე ვისაუბრებთ, აგრეთვე ხიდის უბანი. კარგი, ახლა ოპტიკური ქიაზმა განვიხილოთ. რას წარმოადგენს ოპტიკური ქიაზმა? ოპტიკური ქიაზმა ეს არის ოპტიკური ნერვების გადაჯვარედინება, არასრული გადაჯვარედინება, ის უშუალოდ შუამდებარე ტვინის ჰიპოთალამუსის ვენტრალურად არის განლაგებული, ვენტრალურად ჰიპოთალამუსისა და ინფუნდიბულარული ღეროს ზუსტად როსტრალურად. ოპტიკური ქიაზმის დაზიანების შემთხვევაში დარღვევები ვითარდება ბიტემპორალურ მხედველობის ველში, კერძოდ აი უბანში აღინიშნება მხედველობის დაკარგვა მდგომარეობას, რომელსაც ეწოდება ბიტემპორალური ხემიანობა. ოპტიკური ხიაზმა ერთითლად არის გამოსახული ცენტრში ეს ბოჭკოების ოპტიკური ნერვების არასრული გადაჯვარედინება. ოკულომოტორული ნერვი, რომელი არის ოკულომოტორული ნერვის, ეს არის ეგრეთ წოდებული ნერვუს ოკულომოტორიუს, ის გამოდის თვალის მამოძრავებელ ნერვს უწოდება, ქართული მისი თარგმანი არის თვალის მამოძრავებელი ნერვი. ის გამოდის ვენტრალური ზედაპირი და კერძოდ უკანა ცერებრალურ და ზედა ცერებელარულ არტერიებს შორის. თავისი ასეთი ლოკალიზაციის გამო ამ არტერიების ანევრიზმამ, საკულარულმა დილატაციამ შეიძლება გამოიწვიოს აღნიშნული ნერვის პათოლოგიური პროცესში ჩათრევა, რის შედეგად ხდება ოკულომოტორული ნერვის პარალიზი. ოკულომოტორული, ანუ თვალის მამოძრავებელი ნერვის პარალიზი ვლინდება ქუთუთოსრულ ჩაწევაში, დილატირებულ გუგაში, ის აღარ რეაგირებს სინაფის სტიმულაციაზე და თვალის დევიაციაში ქვედა და გარეთა მიმართულებით. ოკულომოტორული ნერვი, აი ეს არის ეს ნერვი, აი ეს ორი წყვილი ნერვია და როგორც ხედავთ, ის აი ეს ნახევარსფეროების ვენტრალურ ზედაპირზე არის განლაგებული. საახის ფასიალური ნერვი და ვესტიბულო კოხლეარული ნერვები, ისინი ახლო მდებარე არიან ერთმანეთისგან და გამოდიან კუთხიდან, რომელიც არსებობს ნათხემ ფიცსა და მოგწოდვის შორის. აი ამ კუთხეს ცერებელო პოტინური კუთხე ეწოდება. ცერებელოპოტინური კუთხე. აი ეს არის ფასიალისის ნერვი. კარგად მოჩანს ფასიალური ნერვი. ნუ რაც შეეხება ვესტიბულო კოხლეარულ ნერვს, ვესტიბულო კოხლეარული ნერვი განეკუთვნება სმენის სისტემაში რეგულირებს მონაწილეობას. აი ისინი როგორც ხედავს ერთად არიან, ორივე ერთად გამოდის, არის ვესტიბულო კოხლეარული და ეს არის სახის. შემდეგ ამ უბნის სიმსივნე აკუსტიკული ნეირონომა ეწოდება ამ მდგომარეობას, ნეირონომა ეწოდება ამ მდგომარეობას და იწვევს სმენის დაკარგვას, ვინაიდან პათოლოგიურ პროცესში ძალიან სწრაფად იხდება ვესტიბულო კოხლეარული ფირთი. და მე ჩვენ შემდეგ სმენის სისტემას რო გავიხილავთ, ნახავთ რომ ვესტიბულო კოხლეარული ნერვი მისი მნიშვნელოვანესი კომპონენტია. ტრიგემინალური ნერვი, ტრიგემინალური ნერვი არის ყველაზე მოზრდილი სტრუქტურა ხიდის ვენტრალურ ზედაპირზე ნერვებს შორის და ძირითადად ვლინდება მისი ორი კომპონენტი: ფართო პორციო მეიჯორ, რომელიც არის სენსორული, და მცირე, რომელიც არის მოტორული კომპონენტი. აი ეს უბანი არის აქალი პროპორცია, უფრო რომ მოტორული კომპონენტი და სენსორული დიდი და პატარა, მოტორული შესაბამისად არიან დიდი და პატარა. ტრიგემინალურ ნერვს ასევე უწოდება ნერვუს ტრიგემინიოს.
აბდუსენტური ნერვი, აბდუსენტურია, მე ნერვს გააჩნია პარამედიანური პოზიცია. ის არის ნაპრალში, რომელიც ყოფს ხიდს და მოგწოდვილს. აბდუსენტური ნერვი, აი ეს, აი აქ არის პატარა ნაპრალი, რომლის საშუალებითაც ხიდი გამოყოფილი არის მოგწოდვილისგან. აი ამ ნაპრალში გამოდის აბდუსენსური ნერვი. შემდეგ მოდის ჰიპოგლოსური ნერვი, ეს არის ენის ქვეშ ჰიპოგლოსური ნერვი. გლოსოფარინგეუს, გლოსოფარინგეუს, რომელიც არის ენახახის ნერვი, ვაგუსი, შედარებით დიდი კრანიალური აქსესორიული, ძალიან მცირე. Ну, ისინი შეიძლება ითქვას უკვე მედულაში გამოდიან. Да ბოლოს ჩვენ არ შევჭედით ტროხლეარულ ნერვზე, რომელიც ძალიან ვიწროა, რომელიც გამოდის უშუალო სიახლოვეს ტრიგემინალური ნერვისა და ძალიან ხშირად ტვინის ექსტირპაციის პირობებში ეს ნერვი იკარგება. აი ეს ვიდეო და დღეს ჩვენთვის გამეცნო, მადლობთ.